SMS რეკლამებთან დაკავშირებით კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრმა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთვის 2015 წლის 28 აპრილიდან 6 მაისამდე პერიოდში საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა ჩაატარა. შედეგები აჩვენებს, რომ რესპონდენტთა რაოდენობა მის თანხმობის გარეშე სარეკლამო შეტყობინებებს იღებს 2013 წელთან შედარებით 11%-ით გაიზარდა და დღეს 78%-ში ადგეს. ამ თემას სტუმრებთან ერთად განვიხილავთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის იურისტი სალომე ბახსოლიანი და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი მკვლევარი ანა დაბრუნდაშვილი მოვიწვიეს. დილომშვიდობის მადლობა მოგზანებისთვის. დილომშვიდობის. ანა, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. კვლევა ჩაატარა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ. რა შედეგები დაიდო? რატომ იღებს მაინც მომხმარებელი SMS რეკლამებს მაშინ, როდესაც გარკვეული შეზღუდვები უკვე დაწესდა კომპანიებისთვის? ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, როგორც თქვით, აპრილ-მაისის პერიოდში და აღმოჩნდა, რომ რესპონდენტები საკმაოდ დიდი ნაწილი ამბობს, რომ თანხმობის გარეშე ისინი მაინც იღებენ ეგრეთ წოდებულ SMS რეკლამებს. იგივე სახის კვლევა ჩვენ ჩავატარეთ 2 წლის წინაც და მაშინაც საკმაოდ მაღალი იყო ისეთი რესპონდენტების რიცხვი, ეს იყო დაახლოებით 79%, რომლებიც ამბობდნენ, რომ თანხმობის გარეშე იღებდნენ SMS რეკლამებს. Ну, მიზეზებზე რთული არის ვისაუბროთ, როგორც ჩანს საქართველოში კანონმდებლობა პერსონალურ მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით სულ რამდენიმე წელია, რაც არსებობს. სალომესთან რომ განვაგზოთ კანონმდებლობას საუბარი ამ თემაზე, ბოლო დროს გააქტიურდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის მიმართულებით ამოქმედა, თქვათ, იგივე რეგულაციები, იგივე ჯარიმები კომპანიებისთვის, რომლებიც არ გაითვალისწინებენ, თქვათ, მოთხოვნებს და არ შეწყვეტენ გადაგზავნას SMS-ებს. თუმცა, სალომე, ძალიან მარტივად ხდება ნომრების მოპოვება, ასე ვთქვათ, მოქალაქეების, ანუ კომპანიას რეალურად არ უჭირს. თუმცა ამ შემთხვევაში, ოდესაც მოქალაქე მიმართავს და მოქალაქეს აქვს საშუალება, რომ აღარ მიიღოს SMS-ი, ანუ გაგზავნოს უარყოფის კოდი, ასე ვთქვათ, SMS-ით უკან. ამ შემთხვევაში კომპანიები ამას არეგულირებენ თუ არა და 10 დღის ვარდაში მართლა წყვეტენ თუ არა. ეს არის მთავარი პრობლემა, თქვა, რის ხარჯზეც გაიზარდა თქო ადამიანების რიცხვი. დიდი მადლობა. მოკლედ გაგაცნობთ მაშინ საკანონმდებლო რეგულაციას ამ მიმართულებით. კანონი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ახალ არეგულირებს ამ საკითხს. კანონით პირდაპირ მარკეტინგი აკრძალული არ არის და ასევე გარდა მოქალაქის თანხმობისა და საშუალებია სარეკლამო შეტყობინების გაგზავნა იმ შემთხვევაში, კი თუ საჯაროდ ხელმისაწვდომ წაროში შეიძლება ჩვენი ტელეფონის ნომრის, ელექტრონული ფოსტის მოპოვება ძალიან მარტივად. ინსპექტორის უფლებამოსილება კერძო სექტორის მიმართ ამოქმედა 2014 წლის 1 ნოემბრიდან, ანუ სულ რაღაც 8 თვე არის. ამ ხნის განმავლობაში 23-მდე განცხადება განვიხილა და 16 ორგანიზაციის შემოწმება განვახორციელა, სწორედ პირდაპირ მარკეტინგთან დაკავშირებით. დაჯარიმდა 5 ორგანიზაცია, ეხლაც მიმდინარეობს რამდენიმე ორგანიზაციის შემოწმება. ჯარიმა შეადგენდა 3000 ლარს. ერთ წლის განმავლობაში ხელახალი დარღვევისთვის ეს ორგანიზაციები უკვე 10000 ლარით დაჯარიმდებიან, ასე რომ ჯარიმა საკმაოდ მაღალი არის. სალომე, რომ ვისაუბროთ ბალანსზე, რომ კომპანიის ინტერესებიც იყოს დაცული და მომხმარებლების, რამდენად იძლევა იმის საშუალებას კანონმდებლობა, რომ ეს ბალანსი იყოს დაცული? კანონმდებლობის პირდაპირ მარკეტინგი დასაშვებია, როგორც უკვე მოგახსენეთ, თუმცა არის ერთი მნიშვნელოვანი რეგულირება, ვალდებულება ამ ორგანიზაციებისთვის, ის რომ თითოეული შეტყობინება შეიცავდეს ერთი ინფორმაციას, რომ მოქალაქეებს აქვთ უფლება უარი განაცხადონ ამ შეტყობინების მიღებაზე და მეორე ამ უარის გაცხადების ფორმას. თუმცა მომხმარებელი ამ შემთხვევაში დაცული მაინც არ არის, რომ მიიღებს ის SMS, შესაძლებელია 20 და 100 SMS-ის მიიღოს დღეში. მოქმედი რეგულირებით პირდაპირ მარკეტინგის განხორციელება შეიძლება ელექტრონული ფოსტით, მობილური ტელეფონის მეშვეობით, სატელეფონო ზარით, SMS-ის მეშვეობით. თუმცა მნიშვნელოვანია მოქალაქის უფლებების თვალსაზრისით, რომ მათ შესაძლებლობა ჰქონდეთ ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი გზით უარი განუცხადონ კომპანიას არასასურველ შეტყობინებაზე 10 სამუშაო დღის განმავლობაში. ორგანიზაცია ვალდებულია შეწყვიტოს SMS-ი და ამ პერიოდის შემდეგ თუ კვლავ მიუვა მოქალაქის შეტყობინება, ეს შეიძლება მართოს ჩვენს აპარატს ან სასამართლოს და ეს უკვე გახდება ამ ორგანიზაციის დაჯარიმება. ანა, რამდენად შეიძლება ვისაუბროთ მომხმარებლების უფლებების დარღვევაზე, როდესაც რეალურად ბერკეტი მაინც არ რჩება მომხმარებელს, როგორც ახლაც ვისაუბროთ. ხო, თქვა, სუარი და 10 დღის მერე აღარ მიიღოს. 10 დღის მერე აღარ მიიღოს. დიახ, ნუ ამ შემთხვევაში, როდესაც ესეთი და არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ეს მექანიზმი არსებობს, ანუ SMS-ის ბოლოს არის კონკრეტული ნომერი მითითებული, მაგრამ ეს ნომერი არის გაუმართავი, ანუ არ ფუნქციონირებს და რეალურად მიუხედავად ეს ნოუს
გაგზავნისა ამ კონკრეტულ ნომერზე, მაინც მოგვით SMS-ები, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ირღვევა მომხმარებლის უფლებები, თუმცა მომხმარებლებიც უფრო აქტიურები უნდა იყვნენ და როდესაც მათი უფლებები ირღვევა, აუცილებლად რა თქმა უნდა უნდა მიმართონ პერსონალურ მონაცემს. 2013 წელს თან შედარებით 14%-ით გაიზარდა უკმაყოფილო ადამიანების რიცხვი, ვისაც აღიზიანებს შეტყობინებები და 35%. ამ პროგრესით თუ წავედით 100% იქნება რამდენ წელიწადში დაახლოებით, ალბათ მეტიც გაიზარდა ორ წელიწადში. დაახლოებით 40%-ამდე ადამიანებისა ნეიტრალურად არის განწყობილი, ანუ რჩება ძალიან ცოტა პროცენტი იმ ადამიანებისა, ვისთვისაც რეალურად სასარგებლო რესურსი არის ეს რეკლამა. სალომე, როგორ ფიქრობ, ამ შემთხვევაში, როდესაც კანონის აღსრულებაზე საუბრობთ, გასაგებია თქვენი აპარატი უნდა ჩაერთოს, თუმცა თუ თქვენთან არ შემოა შეტყობინება და მოქალაქეები არ აქტიურებენ, შესაბამისად თქვენი აპარატიც ვერ ჩაერთვებ კონკრეტულ საქმეებში. ასე რომ, ხომ არ არის ეს განპირობებული იმით, რომ ადამიანები შესაბამის ყურადღებას შეიძლება აღიზიანებთ ეს SMS-ები, მაგრამ არ აქცევენ ამას? გარდა მოქალაქის განცხადებისა, აპარატ შეიძლება თავისი ინიციატივით დაინტერესდეს ამ საკითხის შესწავლით, თვითონ დაიწყოს მოკრავა, ჩაატაროს შემოწმება და მიიღოს შესაბამისი ზომა, ამიტომ პროაქტიულად მოქალაქის განცხადების გარეშე. ამიტომ ჩვენ ინსპექტორის აპარატის ინიციატივით 8 თვის განმავლობაში ჩატარდა და დაახლოებით 5 ძირითადი მსხვილი მარკეტინგის გამახორციელებელი კომპანიების შემოწმება. ამიტომ გარდა ერთ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი აქტიური მოქალაქე, რომელიც თავის უფლებებს იცავს, თუმცა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით. ნებისმიერ შემთხვევაში, მაგალითად შემაგალითზე რომ ვთქვათ, მინდა გავგზავნო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ველოდები სულ საინტერესო SMS, მაგრამ ეს SMS-ი არ მომდის და ამიტომ ჯობია გავგზავნო, ხო ეს? ალბათ გადაწყვეტილების მიღება მაინც მოგიწევს იმ შემთხვევაში თუ გაღიზიანებს. ანუ პრობლემა შეიძლება ესეც იყოს, რომ თვითონ ადამიანები მოქალაქეები საზოგადოება არ აქცევს ამას. არაქცევას ატანო. ზოგიერთი ადამიანი შეიძლება არ აქცევს ამას ყურადღებას. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც ნამდვილად აქცევენ ყურადღებას და არიან უპოყოფილონი. სალამე, მაინც მინდა დავაკონკრეტოთ კონკრეტულად რა შემთხვევაში დაჯარიმდნენ ის კომპანიები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, მათ მიუვიდა შეტყობინება, რომ არ სურდა მომხმარებელს SMS-ის მიღება და მაინც გააგზავნეს, თუ რა კონკრეტული შემთხვევა იყო? რამდენიმე კომპანია დაჯერდა სწორედ უარის თქმის მექანიზმის არარსებობის გამო, ანუ შეტყობინება არ შეიცავდა არანაირ ინფორმაციას, თუ როგორ უნდა მოეხდინა მოქალაქეს განეცხადები ამისთვის უარი სარეკლამო შეტყობინების მიღებას და რამდენიმე შემთხვევაში, მიუხედავად მოქალაქის განცხადებისა, მას კვლავ მიუვიდა შეტყობინება, ამიტომ ისინი დაიკითხეს სანქცია 3000 დოლარის ოდენობით და ვქოთ დაევალათ, რომ ამ კონკრეტული მოქალაქის მიმართ აღარ გააგზავნონ სარეკლამო შეტყობინებები. თქვენ გაქვთ არა სრული ინფორმაცია ყველა კომპანიაზე და მხოლოდ 5-ის დაჯარიმება მოხდა, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მხოლოდ რამდენიმემ დაარღვია კანონი, თუ უბრალოდ არ მოხდა თქვენი თვალთახედვის არეალში, არეალში სხვა კომპანიები? გარკვეულ შემთხვევებში, სადაც დაფიქსირდა მცირე ხარვეზები, მაგალითად გაუმართავი მუშაობა ან რაღაც გარკვეული მცირე ხარვეზები, ამ შემთხვევაში მიეცათ რეკომენდაციები და სავალდებულო მითითებები, თუმცა ასევე დაევალათ, რომ გამოასწორონ ხარვეზი და კონკრეტულ მოქალაქეებს, ანუ ვისაც პრობლემა ქონდათ და აღარ სურდათ მათგან შეტყობინების მიღება, მათთვის აღარ გაეგზავნათ სარეკლამო შეტყობინება. ბაზები, როგორც ჩვენი შესწავლით გაირკვა, ძალიან მარტივად შეუძლიათ კომპანიებს შექმნან. მარტივად Excel-ის ფაილში 6 ნიშნა ციფრის კომბინაციით შეუძლიათ დააგენერირონ უამრავ ტელეფონის ნომერი, რომელსაც წინ დაურთავენ მობილური კომპანიის ინდექსს, მაგალითად 595 და ასე შემდეგ. ეს უკვე მობილური ტელეფონის ნომერია და აგზავნიან ამ გზით მიღებულ მონაცემებზე ათობით და ათასობით. შეგვიძლია გავაკეთოთ რეკლამა. საინტერესო ისტორია შეიძლება შეიქმნას აქედან. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა მობზანებისთვის. მობზანებისთვის. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის იურისტი სალომე ბახსორდიანი და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი მკვლევარი ანა დაბუნდაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ კი რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. აგველოდეთ.